ჩალო მოგესალმებით თქვენ ელოდიტუარა კიდევ ერთხელ ღამებშვიდობის მე მინდა უპირველესად ჩვენს გმირთა ამ თან ხალხს მივმართო ჩემო ზურფასებო საარჩევნო კამპანია იწყება და რეჟიმის ჩამოშლა სტარტზია უკვე ვართ იმ სტადიაში როდესაც რამდენიმე თვეში ოლიგარქის რეჟიმი დაგემშვიდობება ამიტომ ისინი ყოველდღურად ახალ ახალ სისრულეებს მოაწყობენ და ჩაიდენენ ამიტომ ძალიან გულთან უმიიტანთ ჩვენი თავი სჭირდება საქართველოს ჩვენს მომავალს და ჩვენ ჯანმრთელები ვჭირდებით ჩვენ სამშობლოს. თქვენ რა როგორ კომენტარს გააკეთებდით იმაზე რაც გუშინ სპეცოპერაციაზე რაც გუშინ გავიგეთ და რა კითხვები გაქვთ ხელისუფლებას? პირველ რიგში აი ამაზე გავაკეთებ კომენტარს რაც ამ წუთში მოვისმენეთ ეგა ეგრეთ წოდებული ვაის საქართველოს ხელმძღვანელების არა და ამათ ხელში ახო ქვეყნის ბედი საუბედუროდ. ესე იგი მე დამრჩა შტაბეჭირო რომ ამათ არა მარტო შუბლის ზარღი აქვს გაწყვეტილი არამედ შუბლის ზარღი არ დახოლია დაბადებიდან. აბა ეხლა აი ამ სისულელეს რო იტყვის კაცი იმ ფონზე როდესაც პუტინის ოპონენტი ნემცოვი ზეთ კრემლის კედელთან დაკლეს როდესაც ლიტვინენკოს ლონდონში გადააყლაპეს პოლონიუმი ყველაზე იშვიათი რადიაქტიური ნივთიერება რომელსაც სახელმწიფო ბირთული სახელმწიფოების სპეც რეზერვებიდან თუ შეიძლება და იმას ვერ იყიდი ჩვეულებრივ რადიაქტიური ნივთიერებებით კონტრაბანდას ასეულობით ჟურნალისტი მოკლული რუსეთის სისტემაში აი ამ პუტინის მართველობის დროს ქვეყანა რომლის ხელმძღვანელობა პრაქტიკულად ტერორისტებია. მე ხლა ბოლოს ვიყავი 2006 წელს მოსკოვში, ეს იყო ოფიციალური ვიზიტი გოზდუმის მიწვევით, ნუ კიდე შვეიცარიაში რაღაცა. არა, არა, მოსკოვში საყოფილო ფიზიკურად, მე მგონი შავსიაში ვარ, ვიზას მე მგონი არ მაძლევენ. ესეთი ვარაუდი მაქვს, იმიტომ რომ შარშან გარდაიცვალა ჩემი მეგობარი ძალიან პროქართულად განწყობილი ვიაჩესლავ მაროზოვი. დიპ აკადემიის პრორექტორი გახლდათ, ეს ძალიან უყვარდა საქართველოს და როდესაც აი პირველად მოხდა იქ სამაჩაბლოში ის ცნობილი კონფლიქტი პირველი 2006-ში იყო თუ 5-ში იყო, შექმნა საქართველოს მხარდამჭერი კომიტეტი მოსკოვში და მიმართა პუტინს რო ხელები შორს ჩვენი მოძმე საქართველოსგან. აი ესეთი კაცი ეს გარდაიცვალა. და შარშან ვიფიქრე ჩავალ შაბათს დაგზელოზე და ჩამოვიხლე 18 საქმე მქონდა და უარი თქვენს ვიზაზე მომთხოვეს გარდაცვალების ცნობის მიტანა. ეხლა ცხონებულ სლავას ეხლა არიწყინ მოგ გარდაცვლილი არავის 4 წული ყავდა და ერთი რაც რამდენიმე ათეული მეგობარი ქალბატონი ვისთვის მეთხოვა ცნობა ხო გამლანძღავდნენ ხო წარმოგიდგენთ რა დონეზე ამ იმპერიის სიბეცე მისული რომ აბსოლუტურად ძალაზია მარტო ორიენტირებული ტერაქტებზე ორიენტირებული ეხლა მე რა თქმა უნდა არ ვამბობ რომ ეს ამაზენი ფაქტი თან მე მოლოდინი მქონდა რომ ასეთ რაღაც მოხდებოდა როგორც ეს იმიტომ როგორც ეს ის სისტემა ასეთ რაღაცებს არ პატიობს არ შიგნით და არც და კადიროვის ბუქარა იყო ძალიან ღია ამაზე ღია ბუქარა შეიძლება სრულიად ღია ეს კადიროვი გახლავთ ჩოგლებრივი ტერორისტი კილერია ნუ აბარია რეგიონი დროებით ისიც საკილერო ეხლა ეგრა დაატრიალა ვიცით არც ის დაგვაიწყდება რომ კადიროვის სპეცრაზმელები იყვნენ პირველები ვინც აიღეს ცხინვალი ეს ვიდეო კადრები შემონახულია და ამაზე ქართველი და ჩეჩენი ხალხების წინაშე კადიროვები და მისი ამსონები აგებენ პასუხს აუცილებლად და უჯელი არაფერი რჩება დედამიწის ზურგზე და სამყაროში. ხო, აი ეს სიტუაცია, ამიტომ მე ველოდი რომ რაღაცა გიორგის თავს არ მომხდარიყო და მგონი ერთხელ გავარტხილი კიდევაც მგონი აი იმ განცხადებიდან რამდენიმე დღე იყო გასული რომ ფრთხილად იყავი მეთქი და ნუ ლოგიკურად განვითარდა მოვლენები. ეხლა მე იმას კი არ ვამბობ რომ პუტინს ეს თუმცა ძალიან ცნაურია რომ ის ხალხი რომელიც აღშფოთებული წერდა იმ საღამოს რომ ვაიმე დაგმობავს პუტინი და ეს როგორ გააკეთა გაბუნიამ ისინი დღეს წერენ რომ მეცრაოს ხა გაბუნიას მოკვა თუ უნდა და პუტინს ან რაში ჭირდებოდა პუტინს გაბუნიას მოკვა ან თუ უნდა და როგორ ხა კადიროვმა ეს როგორ ვერ შეასრულა და ასე შემდეგ. არა, დიქტატურა და ტერორიზმი ნიშნავს იმას რომ ულმობელია ოპონენტების მიმართ. იმ ოპონენტმა შეიძლება თქვა გადააჭარბოს ოპონირებაში ან თქვა უცენზურობაშიც გადავიდეს. ახლახაც ევროპაში ბლოგერი ჩაჭრეს. შეიძლება აკადემიური ოპონენტი იყოს, მნიშვნელობა არ აქვს მათთვის. ოპონენტი უნდა მოსპარო რეჟიმი შენარჩუნდეს და ეხლა მე იმას კი არ ვამბობ რომ ეს პუტინთან დადეს მაგიდაზე და განიხილეს გეგმა როგორ მოეკლათ გაბუნია. უბრალოდ იგულისხმება ტერორისტული სახელმწიფო სისტემაში რომ თუ ვინმე იმპერატორზე სული რამე თქვა მისმა სატრაპებმა ოპრიჩნინა მას ეს შეიმჩნია და ამაზე განცხადება გაკეთა მისმა ოპრიჩნინა უნდა ანგარიში გაუსწოროს და მე იმას ესიამოვნება იმპერატორს და არის ნეტარებაში და ნირვანაში საჩუქარი თან ხო რა თქმა უნდა პრეზიდენტი ასე რომ ვთქვა უფრო თანამედროვე კი ახლა ობიექტურად რომ ვთქვა მე არავითარი იო კი
Sorry, şey basıba. Salomiyam rogorc miartva tavi. Xo ara, nu kalbatoni Salomi ekhla asseve Moskovis sarumadgeneli gakhlavt im tavisi. Salomiyaze laparagob kargit aravishos gavagrzelot. Biblioi aluzia iqo. Xo, ekhla biblia kargi ara tkomonda, magram ara aseti tsodobis dros, tuntsa tsodis chamdenema biblia unda gaiksenon pirveli ekshi, tuntsa agedi ragatsa matvis zalyan shors ari aseti ghirebulobebi. Amitom ეს არის მოწინააღმდეგე მტერი, ნუ მიმძიმს ახლა ამის თქმა, მაგრამ ეს ფაქტია, რომელიც პირადად ხელმძღვანელობს საქართველოს დაშლის პროცესებს. მე არ მახსოვს საქართველოს მრავალჭირნახულ ისტორიაში, რომ გამოსულიყოს თქვათ შახაბასი, ნადირ-შაჰი, თამაზ-შაჰი, ყორჩი-ხანი, ხუბულაი-ხანი თუ რა ჩინგის-ხანი ვერ მოეს, რომ ჩინგის-ხანის შემდეგ დაგუპრეშო მონღოლებმა და ეთქვას, რომ ქართველი ერი როგორც ასეთი არ არსებობს. ქართული სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს. თქვენ იყავით ქუთაისის სახანო თუ გუბერნია, თბილისის სახანო თუ გუბერნია და თქვენ ასევე უნდა დარჩეთ ასეთ საცალკე რეგიონებად. ეს ბრძანა საკუთარი ბაგით, საკუთარი პირით რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა იქ ურალში ვიზიტის დროს დაიძახა ჟურნალისტები და მოყვა საქართველოს ისტორია ისე როგორც მას წარმოუდგენია და მას წარმოუდგენია რომ საქართველოს არ უნდა არსებობდეს. მას წარმოუდგენია რომ საქართველოს არის ხელშემშლელი ფაქტორი რუსული ექსპანსიის გზაზე ინდოეთის ოკეანისკენ, არაბული სამყაროსკენ, მათი ბუნებრივი მოკავშირეებისაგან. ასევე წარმოუდგენია რომ თურქეთთან ურთიერთობაში ხელშემშლელი ფაქტორი ვარ და ჩახუტებული რომ ერდოგანი და ეს მართალია სიყვარული მათი არ არის ძლიერი, მაგრამ რაღაცა მოკავშირეობის ელემენტები არის. ასევე წარმოუდგენია რომ იგივე ვთქვა ჩვენ მეზობელი პატარა არ მინდა დავასახელო ქვეყნები საზღვრები უნდა რუსეთს ებჯინებოდეს და ჩვენ ხელს უშლით. ანუ გეოპოლიტიკურ რად მივაჩნიوار და ამიტომ დაგვიპყრო, ამიტომ იღვიძებს გლეხი დილი და ხდება სხვა სახელმწიფოს მოქალაქე სამაჩაბლოში, იღვიძებს სოფელი დილი და მას უკვე წარწმული აქვს სალოცავი, იღვიძებს შუნგდარი დედა და საფლავი უკვე იქით არის მოქცეული და რუსი ჯარისკაცები იცავენ რომ არ გადავიდეს. აი ახლა მე გავიზარდე და ჩემი სოფელია ბაზალეთი მოგეხსენება და ნუ ჩემი სახლიდან რუსეთის საზღვრამდე იყო 150 კილომეტრი, ასე გავიზარდი, ასე იყო ისტორია, ასე მიდიოდა ყველაფერი. ეხლა შემოუღობიათ გუშინ ვიგებთ უნაგირას მთა და ჩემი ფანჯიდან უნორგის მთა პიდაბის ჩანს და პიდაბი შეუძლია შეომხედოს რუსმა მესაზღვრემ რომელიც იქ დგას და თანაც ამას რო ღობავენ და როცა მიად საქართველოს ასე ყვალყორნებივით თავრობა კი არაცხადებს არაფერს. ეს უნდა გაიგოს ოპოზიციამ, ნათელაშვილმა, ბატონმა კაცარავამ, არასამთავრობოებმა, ჟურნალისტებმა, თავარმა არხმა, ტევე პირველმა, ფორმულამ, სხვა და სხვა. თავრობა დუმს ინდორო ხელშეკრულება აქვს დადებული. იმის თავობაზე რომ საქართველოს გაგაკავს და ხმას არ ამოვიდეს. ტერიტორიები არ დაგვიკარგავს და ვის ხელშიც რუსეთთან ომი არ იქნება და ეს თავრობა. თავრობა რატო იქნება ჩააბარეს? შემოაღობინეს, გადაცეს თატუნაშვილის ყრელობა, აპატიეს 402-ის დაკვლა, აპატიეს ზეთ საზღვარზე ადამიანების გადაცებას პატიობენ, ვიცების მიწვისებას და აქეთ გადმოწევას პატიობენ, სპეცრაზმები და შინაგანი ძალები გადმოიყვანეს აქეთ რომ კარგად გაეხსნათ ხელები და შეღობონ, ხმას არ იღებენ. ეხლა იმის ნაცვლად რომ გაეროს უშიშროების საბჭო შეკრებილი იყოს უკვე აი ამ წუთში და იხილავდეს რუსეთის სახელმწიფოს მიერ სუვერენული ქვეყნის ტერიტორიაზე ტერაქტის ორგანიზებას. აი ამ საშინელ პრეცედენტზე და მაგალითზე ჩვენ ვისმენთ საგარეო საქმეთა მინისტრის და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ლიდერების განცხადებებს, რომ შეთქმულების თეორია თურმე თავის თავს უწყობდა. ბოლოს იქამდე მივლენ, რომ გაბუნიამ თვითონ დაიქირავა. ნუ დაცულში მახავთ თქვა, რომ გაბუნ, ანუ პირდაპირ არა გაბუნიამ არა, მაგრამ გვარამიამ ხო? მივლენ, გვარა უკვე მივიდა. გვარამიადან გაბუნიამდე 1 მეტრია თუ რაღაც, ძალიან ახლო. ხო, მივლენ აუცილებლად იქამდე. ნუ ყველაფერი იკადრეს, გუშინ ნინო ჯანგირაშვილი ამბობდა, რომ იმედი მაქვს, რომ აი რაღაცაერად ღირსეულად გამოძვრებიან და მე მაგის იმედი არასოდეს არ მაქვს, იმიტომ რომ ასეთი რამ მათ ბიოგრაფიაში არ არსებობს, რომ ღირსეულად გამოვიდეს სიტუაციიდან. ღირსეულად გამოვიდეს სიტუაციიდან, ღირსების რაღაც ელემენტები უნდა ქონდეს. ასე ახლა შემთხვევით გამოძრომა გაძრომა აქვს. არ უხსენებიათ კადიროვის მუქარა, არ უხსენებიათ, თითქოს არ არსებობდა ხო კადიროვის მუქარა? კადიროვის ხალხი აგერ დასეირნეს თბილისში და აგერ დასეირნეს ბათუმში და ჩვეულებრივი კონტაქტები, ჩვეულებრივი ბიზნესები აწყობენ ახლა. ხელისუფლებამ ირანელ აიათოლებთან აწყო ბიზნესი, სანქცირებული ბიზნესი, ნავთობისა და გაზის გასაყიდვა ხდება ივანეშვილ, მამაცაშვილ აი ამ კლანის მეშვეობით. ეხლა კადირიოთა რაღაზე არ აწყობდნენ ბიზნესს. არა, ეს არის ფიქტორა, რომ ეს არის სამშობლოში და ამათი რუსეთი ეხლა ეხმარება შიშის დათესვით საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას, რომ მან არჩევნები მოიგოს, იმიტომ რომ ეს შიში, რუსეთის შიში და ხელისუფლება იტყვის, რომ ჩვენ ერთადერთი ვართ ვირთ რუსეთთან, თქო კონფლიქტში არ შეგიყვანთ. აი
ამით ეხმარება თუ არა და ამის ერთ-ერთი მიზეზიც და მიზანიც ამ ყველაფერს რაც ეს დაგეგმილი მკვლელობის ოპერაცია, გამოცხადებული მკვლელობის უკვე ოპერაცია ხო არ ემსახურებოდა ამას თქვენი აზრით? Ჩემი აზრით კი არა, ობიექტური რეალობა ისეთია, რომ დღეს არ არის საჭირო არც კიროვი, არც ორჯონიკიძე, არც მე-11 არმია, არც რუსული ტანკის შემოჭრა. Რუსვეთმა კრემლმა შემოიყვანა. Ay როგორც ადრე ვთქვი რომელიღაც არხზე ტრუას ცხენი აჩუქეს ქალაქს ცხენი ამ ცხენში იჯდნენ ჯარისკაცები როგორც კი დაღამდა და ქალაქის ალაყაფი ჩაიგეთა გამოძვრნენ იმ ცხენის მუსლიმან ჯარისკაცები და მოახდინეს ქალაქის ოკუპაცია აი ასეთი ტრუას ცხენი იდგა სოლოლაკში სოლოლაკში მდგარი ტრუას ცხენი აფინანსებდა წინის წინა რეჟიმს მოახდინა მოსყიდვა მთელი ელიტა, რაც ქვია თუ ბნელიტა, მწერალი, მხატვარი, სპორტსმენი, მომღერალი, მოცეკვავე, მერე პოლიტიკური სპექტრი, მერე ექსპერტი, მერე ანალიტიკოსი. ბოტანიკოსებიც მათ შორის არიან, იმიტომ რომ გვინდა რომ რამე. ბოტანიკოსები, რა თქმა უნდა, ბოტანიკური ბაღი, ამიტომ აღარ არსებობს იმ დღეს შემოვერე და რაღაცა სრასასახლე შეიძლება. ბოტანიკოს ვერიშავი რომ მასე რაღაცა გამხმარ ხეებზეც რამე. უნიკალურ ხეებზე ის ადამიანს სემენტის უნიკალური. მერე შემდგომ რეჟიმსაც ის აფინანსებდა შემდგომ რეჟიმა იმ დონეზე დაკარგა სიფთხილე რომ მოუშვა ხელისუფლებაში თავი გადააგდებინა და ქვეყანას ხელში ჩაუგდო ეს უნდა ვაღიაროთ ჩვენ სიმართლეს არ ვიტყვით ვერასოდეს პოზიტივთან ვერ მივალ და გამარჯვებას ვერ მოიპოვებთ აი ესე მოხდა ეს იყო ტრუას ცხენი შეფუთული კრემლში დადგმული სოლონაკში რომელიც გადმოვიდა ჩვენ ახლა ის ტრუას ცხენი უნდა შეფუთოთ ისე საიმედოდ რომ ვერასოდეს იქიდან ქვეყნის დამანგრეველი ძალა ვეღარ გადმოძურეს ეს რა თქმა უნდა რუსეთმა იცის რომ პრაქტიკულად საქართველოს ოკუპირებული და ანექსირებულია მთლიანად. პოლიტიკა მთავარი ხო სახელმწიფოს თუ არ აქვს დამოუკიდებელი სუვერენული პოლიტიკა, სუვერენული ხელისუფლება არ ყავს. აი ესეთი უსახო ოკუპანტისგან გამოგზავნილი ადამიანებით გავისო ხელისუფლების დამოუკიდებელი აღარ არის. თორემ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში ეწერა რომ მოკავშირე რესპუბლიკები დამოუკიდებლები არიან, სუვერენულები არიან, საერთაშორისო სამართლის სუბიექტები არიან და მეცაც გეტყვით ბელარუსს და უკრაინას გაეროში გენერალური ასამბლეების სესიაზე საკუთარი დელეგაციები ყავდათ როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებს მაგრამ იყვნენ დამოუკიდებლები აი ესე ვარ ჩვენ დამოუკიდებლობა ჩვენ ხელახლა გაგვიხდა მოსაპოვებელი და სახელმწიფო ხელახლა გაგვიხდა ასაშენებელი და ეს დაიწყება ძალიან მალე დაიწყება ჩვენი ხალხის დიდი გმირობით ენერგიით და ეს დღე გამარჯვებისთვის ხო ეს მიხარი ამერიკელებს ყავთ თუ არა მიზანში ამოღებული თქვენი აზრით საბოლოოდ ეხლა ჩვენ ვისმენთ თემი ხო დღეს უწყვეტი ჯაჭვია მკაცრი განცხადებების გუშინ ალბათ იმიტომ ვერ შედგა ჩვენი შეხვედრა დღეს კარგი ამბავით მოსულღავი ჩვენმა მეგობარმა მაიკ კანავემ ტახასიდან ცნობილმა რესპუბლიკერმა კონგრესმენმა კონგრესის აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე დაზვერვის და შერეგების კომიტეტების წევრი კი ეს არის აი ესეთი რომ თქვა გვარდიელი ძველი კონგრესმენი შეასრულა ჩემთან შეხვედრის დროს მოცემული პირობა და ყველაზე კრიტიკულ მომენტში ისევე დაგვიდგა გვერდში როგორც აი ჩვენი მეგობრები კრუზი, რიში, მალინი, სტიუარტი, სხვა კონგრესმენები, სხვა სენატორები უკვე რამდენიმე ათეულია უკვე აქედან ნახევარი პირადი კონგრესმენების გვარებიც გისწავლიათ ყველა რამდენიმე ხო არ ვიცით პირადად ვიცნობ და უკვე 8 წელია გვაქვს ჩვენ კონსულტაციები იმის თაობაზე როგორ გადავარჩინოთ საქართველოს და გამოგვიგლიჯოთ რუსების კლანჭებს და აი ახლა უკვე დადგა მოქმედების დრო ასეთი კარგი ფონი საქართველოს არ ამარტო შიგნით როდესაც ოპოზიცია სრულად გაერთიანებულია საერთო მიზნისაგან ეს არ მოხდარა საქართველოს განვითარების არც ერთ ეტაპზე 20-იან წლებში ოპოზიციის პარტიების დახლეჭილობამ გამოიწვია ბევრწილად რუსული ოკუპაცია და დამოუკიდებლობის დაკარგვა 90-იან წლებში პარტიებს შორის ატეხილმა წინამდებობამ გამოიწვია გადატრიალება სამოქალაქო ომით ამდევი მოვლენები 2012 წელს პარტიებს შორის არარსებულმა ერთიანობის არარსებობამ გამოიწვია ოლიგარქიის მოსვლა და დღეს დაბრძანებული პოლიტიკური სპექტრი წარსულის წარე გამოცდილებით ზის საერთო მიზნის მისაღწევად ერთად ეს დაინახეს ჩვენმა უცხოელმა მეგობრებმა, მთავარმა სტრატეგიულმა მოკავშირემ, ჩერდებულმა შტატებმა და რიგი დგა კონგრესმენების, სენატორების რომ ხარი დაგუჭირონ. ეს არის ძალიან დიდი ლაშქრობა შიდა და გარე საქართველოს გადასარჩენად. აი ეს მიზანში ამოღება რა საფრთხეს უქმნის ივანიშვილს და ეშინია თუ არა მას ამის რეალურად ხარი. ის არის რეალური კანდიდატის სანქციების, მისი ქონება უკვე სანქციების საფრთხის წინაშეა, დამერწმუნეთ რომ შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს უცხოური აქტივების კონტროლის სამართველოში უკვე მიდის მუშაობა იმისათვის რომ სრულად ადგინდეს მისი საბანკო ანგარიშები გახსნილი ჩვენი ხალხის
Şöyle şöylebi, şöyle muhabbetli zarfsız harcze. Şevse buli, sapet ke buli sağdırısit. Şevse buli, NATO bitada gazis kontrabandit. Şevse buli, Bitcoin biz biznesit. Şevse buli, kazino biz biznesit. Şevse buli, narko trafikit. Yarakis kontrabandit. Eskpeyda obe duruva mistav sarı. Yaxla, Angolaj gaitan erti milyardi seyre gidi erti milyonu katsi mokla imzi yarama. Rami akhal suar oba, mişe mokve de başına. Narko teke biz datesos, agruk pirde boda, plantatsiye biz sakhida, 50% en mogevas. Amiton, es angarişe bida, misi obşoruli, Teli parametrebi არის შესავლილი და ერთ წამში შეიძლება მოხდეს ისე რომ დაიბლოკოს მისი ყველა ანგარიში და ის დაჯდეს კაშუეთან სამათხოვროდ ქართული ხალხი ძალიან კეთილია კეთილია ალბათ რაღაცას მიუგდებენ მაგრამ ამას ვერ მოასწრებენ ვინაიდან მას სიხელოდება წინ ესეთი მძიმე ცოდვები ხო ყავდა ჩვენ ღვთისმედიდან გადავარდნილი მართველები ახლა აღარ მინდა დასახელება აი ყველა ერთად რო შეკრიბო და კიდე იმნაირები 100 დაამატო 100 წელი ხო ეს გადაწონის მაინც იმიტომ რომ ეს იყო ჯერ ფსიქოლოგიურად განადგურა ერი რომელსაც დაფირდა ყველაფერს და ყველაფერში გადააგდო მან ჩამოშალა სახელმწიფო მან მოსპო სასამართლო ხელისუფლების შანასახი მან მოსპო თავისუფალი არჩევნები მან გააპარტახა საპარლამენტო ინსტიტუტი რომელიც არის ერის სახე მან გადააქცია მთავრობა საკუთარ ბიზნეს კორპორაციად ქართულ ბანკის გაგრძელებად მან გადააქცია სახელმწიფო ხელისუფლების ყველა შტო პრეზიდენტი პრემიერი პარლამენტის თავმჯდომარე უსახო ერთუჯრედიან ამებებად იმ ქვეყანაში სადაც პიროვნებები გრიალებდნენ ყოველთვის პიროვნებები იბადებოდნენ და იშვებოდნენ რომელიც არ მარტო საქართველოსში ახდენდნენ თავისი ინტელექტის ასე თქვა განივთებას არამედ მთელ მსოფლიოში ახდენდნენ მსოფლიო წესრიგის დამყარებას აღარ მინდა გვარები ჩამოთვალო ზოგი მოწოდ ზოგი არ მოწოდ მაგრამ საქართველო იყო ინტელექტის და კადრების სამჭედლო და ეხლა დინარაძეს უსმენ ნაცნიშვილს ეროინთ რომ მაგრად ჩაბუჯბუჯდება და გამოვიდა ერთხის უბრალოდ ეხლა ესე თქვი იმას რა ქვია თალაკვაძეს გუშინ რომ ქალბატონის სანდრას პორტფელი დაკონდა და დღეს გამოდის ნაცებთან მებრძოლი და მე გამოდიურ ნაცებთან შეკრული მაშინ როცა იქ დაიბადა კაცი ლამის და იქ აიდგა ფეხი და იქ ჩამდა პურს ხო აი ეს რა ქვია კიდე ეს დანარჩენები ვინც არ აღარ მინდა გვარები დავასახელო ახლა პირადად არ მინდა ვინმეს ვაწყენო მაგრამ როცა ხედავ რომ ჩემი ქვეყანა იღუპება და ჩემი სახელმწიფო ისპობა მათი მოქმედებით ვიზულობურ ხანდახან უკვე პერსონალზე გადავიდე თუმცა ვიმეორებ ეს არის სისტემა დანაშაულებრივი რომელიც შეიქმნა ვიმეორებ კრემლის დაკვეთით კრემლის ორგანიზებით მათი ფინანსებით და ჩვენ აი ისევე უნდა განვიწმინდო დამპყრობლებისგან როგორც ჩვენი წინაპრები ამას ახერხებდნენ ბასიანიდან დიდგორიდან მარკოპიდან და თქვენ აი რითაც მოდიოდი დღემდე ეს არის ბრძოლა უკან დაუხელობა და მტრის მოცილება ესტერი შეიძლება იყოს შინაგანის სახით შინაური სახით ნიშნულობა არ აქვს მტერი არის მტერი მაგრამ ის იმართება იქიდან რასაც ხო, აი საინტერესო გუშინ, გუშინგარ გასულ კვირას, როდესაც აი ეს ანგარიში გამოქვეყნდა 13 რესპუბლიკელი კონგრესმენს, რომ ძალიან ანერვიულა, იმიტომ რომ ზალკალიანმაც თვითონ თქვა, რომ ამ მეტად მნიშვნელოვან ანგარიში როგორ მოხვდაო ეს ერთი ფრაზა ივანიშვილზე, რომ ის არის მოკავშირე ვლადიმერ პუტინის და რუსეთის სასარგებლოდ საქართველოს დესტაბილიზაციაში ჩართული. აი ამაზე მე ამას ხო, ამაზე უფრო მკაფიო შეფასებები ტერიტორიებს და ხმას არიღებ და ერთ საჩივარს არ შეიტან გაეროს უშრობის საბჭოზე და ერთ საგანგებო სხდომას არ მოწევინებ მეტი რა არის დესტაბილიზაცია როდესაც ხალხს უმუშევრად დატოვებ როდესაც ბიზნეს მოსპობ და საკუთარ ბიზნეს გაალაღებ მხოლოდ და მხოლოდ როდესაც ხალხს აიძულებ წავიდნენ ქვეყნიდან ევროპაში იშოვონ სამუშაო და აქ მარტო შენათესავებს ასაქმებ როდესაც ბანკებში დაწესებულია 20 30 1500% როცა ყველა წაგებაზია მარტო მისი ბანკი აღებაში დემოკრატიული პროცესები მოკდა ქვეყანაში ნუ ეს არის ყველაზე მთავარი და სოციალური სფერო მოშლილია როდესაც ხალხი გარბის ქვეყნიდან და მის ადგილზე სახდება არაბი, ირანელი და სხვა და სხვა ეთნოსები, როდესაც კრიმინალი ყავის, როდესაც ნეპოტიზმი დაკანონებული მოვლენა, როდესაც არც არჩევნებია, ვიმეორებ არც სასამართლო ხელისუფლება, არც ეკონომიკა. აბა, მეტი დესტაბილიზაცია რა არის? სხვა კითხვა. ეხლა ატომურ ბომბს ვერ დაგვარტყავს თავზე რამენაირად ჯერჯერობით. სხვა კითხვა, აი ამ შემდეგ უკვე დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ შეიძლება გადაიწიოს არჩევნებმა, ანუ ის ჩატარდეს არა ოქტომბერში, არამედ დეკემბერში. ამის მიზეზი იყო ის, რომ აი ოქტომბერში შეიძლება იყოს მეორე ტალღა, იმ სოფლიოში სპეციალისტები ვარაუდობენ მეორე ტალღას. ნუ თითქოს ახლა ეს მეორე ტალღა დეკემბრამდე არ გაგრძელდება, იმიტომ რომ დეკემბერში როგორც წესი ებება უფრო წვეველზე მწვავე პრობლემებია და ხო ვირუსები. მაგრამ ამას დაამთხვიეს, ანუ ამ კრიტიკას დაამთხვიეს მსჯელობა იმაზე, რომ აუცილებლად გადაიწევს თუ შეიქმნა შესაბამისი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და გამოაცხადებს ხელისუფლება საგანგებო ვითარებას. პირველ რიგში ყველაზე საშიში ვირუსი ჩვენ ყავს ბიზნესი. ფაქტობრივად ივანიშვილმა მოკავშირედ გამოიყვანა
Koronavirüs yani misi, Rusya'dan ertad misim tavarım o kavşere şeğni tarif virüsü. Virüsü sahelide adamiyenin biz camtelo bazı zrunu sahelide, ma şevciliye demokrati ulu prosesi bim tliyana çıya kertos. Ega, handa kalbim tüm ismini. Esegi, mas... Çukhan gizmet, bada şal. Mas şevciliye isa zkvaz da uket kves ez oficial urat. Ruay ez virüsiz naklevi gartuzele bada naklevi mskvartli. Çoğani damsa kure bada. Esegi, ay... Sıhhatçıları sakın tavırımızı damsakure ba, Romeli Çinuri. Gabukeben, mdgomarovas ise როგორც ხელისუფლება საწყობს. Ანუ ბიქტურები იქნება. Gabukeba რას ნიშნავს? Ანუ და მიუშვა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია. Არ გააკონტროლა და მიუშვა თავისნებაზე, რომელიც შეიძლება ერთ დღეს ისე აფეთქდეს, რომ თან ჩაიყოლოს ეს ხელისუფლება. Არაფერი არ აფეთქდება, არ დავაბრუნოთ ახლა შეთქმულების თეორიათა პროპაგანდა. Ეს არის შოულებრივი ვირუსი. Vigatsa saçlıkta globalura tu kolamız gamuyken a tavisi burada. Virüs ya, bu virüs ya, İgiyet korona virüs ya, viç erti. Korona İgiyet, katiz goris gripi, korona iz katimiz gripi. Gani tarz, ufleba, kesla virüsiz gani tarz. Kaçak bir tarz deba, bandik bir tarz deba. Gamırçeo, pandemiya, tavisi maçta bebit. Moklet, mes fadik tuha. Şemir, marşmeni tesari gabukebuli pandemiya, Romeli saçkobuda ragatsa zalevs. Magra, mes fua sakit fes, fua tema. Araper, şuaşi, İvanişvili, sori, politika. Tu gadaitana, arçe, ამ საკითხთან არ არის. Მადლობა ჩვენს ექიმებს რა თქმა უნდა. აწყობს თუ არ, მაგრამ ესე ვთქვათ, რომ ხელისუფლებამ რადგან დაიწყო ამაზე ლაპარაკი და იმედმა უკვე, იმიტომ რომ იმედის სიუჟეტოს კვირის სიუჟეტი. Ამ იმედს უნდა ერქვას უიმედობა და ეს იქნება სწორი. კვირის სიუჟეტი, კვირის სიუჟეტი. Ალბათ საწალე ბადე ბადარგაშვილი საფლავში გადატრიალდა უკვე, როცა ხედავს როგორ დაუთმო მისმა ოჯახმა ნალოლიავები იმედი ქართველ ხალხზე ნაჩუქარი აი ამ პარაზიტს, აი ამ ტრუასხენს კრემლიდან. ხო, მოკლედ იმედის მიხე სიუჟეტები და ფტები რაგეგმები აქვს. Მაგ ტელევიზიის დაცვის გამო 2300 ფატაშორის. Რა გეგმები აქვს ხელისუფლებას ამ ტელევიზიიდან ვიგებთ კარგად და მას სურს არჩევნების გადადება. ამ უკვე დაიწყო ნიადაგის მომზადება. ეხლა თუ თქვა რომ არჩევნები უნდა გადავდოთ, საგანგებო სიტუაცია უნდა გამოვაცხადოთ ოქტომბერში, რა სტრატეგია შეიძლება ქონდეს ოპოზიციას? Მე შემიძლია მთელი პასუხისგებლობით მოგახსენოთ, რომ არჩევნების გადადების შემთხვევაში რა თქმა არჩევნების გადადება თქვენი აზრით? Ეხლა ხედავს რომ კუთხეში მიმწოვლი გასაქცევის არსად არ აქვს. Ვერც ოკეანისკენ გაიქცევა, ვერც ოკეანისაკენ გამოიქცევა. Ეხლა თუ გონია რომ რუსები გადაყვებიან, რუსებმა აიღეს და ყველაზე დიდი მოკავშირე თავისი ერი ხონეკერი, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ლიდერი, რომელიც იმალებოდა ჩილის საელჩოში, მოსკოვში, გერმანიის მართლმსაჯულების გარდა, როცა გაერთიანდა ქვეყანა, გადასცეს გერმანიის მართლმსაჯულებას. Რუსმა არ იცის ახლობელი და შინაური. Იმან იცის იმპერიული ინტერესი. იმპერიული ინტერესებში ჯდება, გასწირავს ყველას და ყველაფერს. Ამიტომ იქაც არ მიეცნობა. Ანუ გასაქცევის აღარ აქვს და ეხლა აი გამწარებული კუთხეში მიმწვეული ტურა თუ გელს ვერ შევადარებ კეთილშობილი ცხოველია, აი იმაზე უარეს მდგომარეობაშია. Და შესაბამისად სინჯავს სიტუაციას, რომ აი რა მოხდება თუ გადავდე. Მე შემიძლია მთელი პასუხისგებლობით მოგასწრო. Შეიძლება ესეთი ვარიანტიც, რომ თუ თქვა და ოპოზიციამ დაიწყო არ უნდა გადავდოთ ამაზე, გადმოწიონ აქეთ და ოპოზიცია მომზადებელი შეხვდეს არჩევნებს. განიხილავთ ასე ვარიანტს? Ორივე შემთხვევაში ის არჩევნებს გადაზდებს იქით თუ გადმოზდებს აქეთ და უყოვნებლივ მიიღებს სანქციებს შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროდან. Როგორც კი არჩევნების ჩატარების ვადას შეეხება.
Am motivüde Amerika'sı sapresident varcığını biz November için otardı. Bunu da gadayı dostu, onu da gamı çıkardı. Bir dekla Trumps, Rusya'yla bacağın varcığını bir gadayı dostu. Timdoru rakatsa Biden'in reytingi bir armamız olsa Biden'ın mı oydu? Kamarı çıkılıyor. Varcığını biz gadayı bas, veregirse ba, Robert Sakutari, kure biz ne kos, usar kot. Tu amaz, gabedaps, misi, finansuri, çöngan sakleciyle, teli, simdidre ikneba, tavukonu bile sanktire buluyor amaz. Ve bu nebime, Robert politikosu da, Robert yuristi, Romulovac, vici, rahteba, kuernistavs, mistavs, da ayın mis kriminalı angarik şöpşi da çöyeli megobre biz asetkuat struktur hepsi romlevizu kwe savloben misi simdidri sarmaşo biz kriminalı Roberts ki amaz da apirebs da sadu Amerika elebs da sadu partneri oraz mimartal sağ olabili abişodoba sanktiyo bir atkıma unde Ara mimar tuar atunda. No, mimar tuar atunda. Magas. Asetiram. Kontrol ziyafet. Kontrol ziyafet. Kuesro epidemiologi uru situatsiya isetiaro verbat arabda. Ara epidemiologi uru situatsiya. Aset. Kaysoro destuki ro çöni ekime bijgupi vinci infektsevtan muşavuzda pakte urat. Tavo de bulumtan muşavuzda gmire biari yani imitatsro iramde nekimi da guavada. Koy midoro uşol kontakti yutko. Mat arunda akunda statistika arunda şevu hamot imi situatsiya sro. Tkatay kongresi miğeme ragaz rezolusiyasi vane Şöyle sinemde de uspat çıkardı baro. Ay ki de bolnisiz rayonşi her tip kopyla ki de davade buluyor imit. An karda hiç soğuk. Amit davade buluyor. Konkret oluyor. Adam yani da koronatik karda hiç soğuk. Andros mas otki infakti konuda da tanili. Ori insulti. Da plus mas otki ve sarkoyl daziyene buluyor. Yok otki mas zaten silis. Aset mukde ba orpiri karitats. Mukde ba çoğule bir surdot. Da kola kret. Anu. Arunda şovuzko. Çem o zirpaso. Ekime bu. Ara ara. Şöyle bardo. Magram. Magram da kaotasa esaket. Çemu sakartvelo ve misatus rom uzlept ay aset drebzda eski de vertxel mimtkise smenas ro chven chamushul sakhmtsibo savashenert chven qvela umushavars miutsemt samushaos qvela umushavra darchenis visa jer ver miutsemt samushaos umushavrobaze kompensatsias da unishnavt pensionerebs gaumaurmagebt pensiebs avgzalot bankebidan 7-5%-ze meti sasxebis gatsemas da aset bankebit daikhureba davkhurovt kazinoebs sada chven sakhalgazdoba sapuchoben da amdeni ubedoroba moaqs chauketavt iran arabul gzeb sakartvelos chamosasakhleblat davam tavrebt oligarkhis batonobas kartul politikashi ganatsdeba umaglesi chatbi ikneba sruliad upaso byudzhetdan dafinansebuli kurnaloba ikneba sruliad byudzhetdan dafinansebuli da sakartvelo da kveqnis simdidrebi ikneba tkveni da ara 3%-iani martveli oligarkhis problemis gadaiktsen armarto parazitebet armet samtsukhorot rusetis saokupatsio rejimis gagzeleba zalyan mokat sheinarchunebs tora opozitsia miukhadavat imisa ro problemebi arsebobs mandatebtan dakavshirebit abidgobebtan dakavshirebit shein Չնայած თუ არა თქვენი აზრით ოპოზიცია ერთიანობას მოკლედ მიპასუხა. არა მარტო შეინარჩუნებს, არამედ გამარჯვებას დროშა საიდანს მთაზე და მე აი დღეს სამართლიანად ვამოყობ რომ ვარ ქართულ ოპოზიციის წევრი ამ ისტორიულ ეტაპს. და თქვენს ოფისში მე მიშოვარა რომელ ოფისში იქნება მთავარია სული და ის ერთიანობა რაც საერთო მიზანთან გვაკავშირებს.